ეკონომიკა დუღს გვესმის ეს სიტყვა ხშირი. 1000 ქარხანა სიტყვებში, რეალობა კი ცივი. და მაინც მიდის ხალხი, კითხვა რჩება ძველი, როცა ყველაფერი კარგადაა. რატომ გარბის ერი? ფესვები აქ რჩება, ფოთოლი მიჰყვება ქარს, გული სამშობლოშია, თვალები გახურებს გზას. ბავშვის დრემლი ჩუმად აეროპორტში ჩერდება, მშობელი მიდის, თუმცა დუღილი გრძელდება. ეკონომიკა დუღს, გზები გრძელია, გუთკივა გული. მაგრამ აქ რომ გადარჩე, უნდა გაყიდო სული. დაპირებები სეზონურია, მინდივით იცვლება დღეს გეგმა გვაქვს ხვალ მალე იქნება ქვეყანა ვითარდება პრესკონფერენციაზე. ეკონომიკა დუღს, რატომ ვდგავართ აქციაზე? ფესვები აქაა, მაგრამ ფოთლები ქარს მიჰყვება, სადაც შრომას აპასებენ, იქ ცხოვრება იწყება. ბავშვის დრემლი რჩება აეროპორტის მინაზე, მშობელი მიდის გადარჩენისთვის უცხო მიწაზე. არავინ უნდა ტოვებდეს შვილს ცრემლი თვალში, არც ერთი გზა არ იწყებოდეს ტკივილით სახლში. მაგრამ მაინც მიდიან არა სიზარმაცით, იმიტომ რომ აქ თანამდებობაზე გნიშნავენ ხათრით. ეკონომიკა დუღს, მაგრამ ბილეთებზე რიგია. ფესვები რჩება მიწაში, მაგრამ მაინც მიდიან. ფესვები რჩება მიწაში, მაგრამ მაინც მიდიან. ეკონომიკა დუღს, მაგრამ მაინც მიდიან..